ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერი კონსტანტინე შარაშენიძე კენჭს მეორე თიყლის. მან საოლქო საარჩევნო კომისიაში განაცხადი უკვე შეიტანა. შარაშენიძე ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში კვლავ დამოუკიდებელი კანდიდატის სტატუსით იბრძოლებს. შესაბამისად, კომისიაში განაცხადის შესატანად მას საინიციატივო ჯგუფის წევრები ახლდნენ. კონსტანტინე შარაშენიძის განცხადებით აღნიშნული გადაწყვეტილება თვითმართველობის მიმართულებით მისმა მდიდარმა გამოცდილებამ და მოსახლეობის მოთხოვნამ გადააწყვეტინა. გადავწყვიტე პირველ რიგში ჩემი რაიონის სიყვარულით, რომელიც ძალიან მიყვარს. რაც თავარია, მაქვს ძალიან დიდი გამოცდილება თვითმართველობის არსებობიდან დღევანდელ დღემდე, რაც საქართველოში თვითმართველობა ჩამოყალიბდა ბოლო პერიოდს გულისხმობ. მაქვს ჩემი სოფლის განგებლობიდან დაწყებული და შემდეგ სხვადასხვა პოზიციებზე მაქვს ნამუშევარი, ვიყავი მუნიციპალიტეტის გამგებელი, ვიყავი გუბერნიაში თვითმართველობის კოორდინაციის სამსახურის ხელმძღვანელი და რა თქმა უნდა ვარ მერი ხალხის არჩეული, ასე რომ ყველა პოზიცია, ასე ვთქვათ, ამ ბოლო 25 წლის განმავლობაში თვითმართველობაში მონაწილეობა მაქვს ბევრ არჩევნებში მიღებული, ასე რომ მესმის ის, რასაც თვითმართველობის როლი ქვია. მუნიციპალიტეტი არის და თვითმართველობა ქვეყნის ერთ-ერთი ფუნდამენტი, მუნიციპალიტეტების სიძლიერე და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უკვე ბოლო პერიოდში, როცა ხალხის მიერ არჩეული ვიყავი და ვარ, უდიდესი პასუხისგებლობაა, როცა ხალხის არჩეული ხარ და ესე იგი უნდა ემსახურო ხალხს. ასე რომ მაქვს სურვილი, რომ ემსახურო ჩემო ზურგეთს და რა თქმა უნდა არჩევნებში ვიქნები ღირსეული კონკურენტი, ასე ვთქვათ, სხვა ოპონენტების. კიდენ გამომდინარეობს, ჩვენ აქტიურად მუშაობთ 4 წელიწადი, მე აქტიურად მუშაობ 4 წელიწადი, ტერიტორიულ ერთეულებში აქტიურად ხვდებოდა ადამიანებს, აგვარებდა მათ, ეხმარებოდა მათ პრობლემების მოგვარებაში და მათგან წამოსული მუხტით მაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიფიქრო, რომ შანსები გვაქვს ძალიან რეალური.